მოგესალმებით, როგორ ხართ? მოვემზადებით ახლა ერთად დავათვალიეროთ დინოპარკი. არ ყოფილი ვართ, არ ყოლია ბავშვები. დღეს დათა იუბილარი ყავს. ბევრი ვიფიქრეთ, თუ ცოტა ვიფიქრეთ, რაღაცა როგორ გაგვეტარებინა დღევანდელი დღე. აი ეს ბავშვებთან შეთანხმებით გადავწყვიტეთ, რომ გავგვესეირდა იქ, სადაც არ ყოფილი ვართ. ზოგადად რაც შეფასებები მომისმენია თუ წამიკითხავს. ესეთი არაერთგვაროვანია, პრინციპში ზოგს მოსწონს, ზოგს არა. და ვნახოთ აბა ჩვენ როგორ მოგვეწონება. მე ვფიქრობ, რომ მაინც ღირს შესულა და ვნახოთ აბა როგორი კმაყოფილები ვიქნებით. თავარია ბავშვებს მოეწონათ და მგონი რომ მოეწონებათ. ბავშვებმა აუზში ინებიურეს და ძლივს ამოვყარეთ. აი 10 წუთი, აი 15 წუთი, აი 5 წუთი და კარგ ახანს შეგვაგვიანდა. არა და უკვე საღამო იყო და ჩვენს დროში ვიყავით შეზღუდული, იმიტომ რომ 9 საათზე იკეტება როგორც ვიცი. ისე ჩვენთვის რომ თქვა 9 საათი ძალიან ადრეა. რა ქვია ამას ირმის რქა ხო? აი ფოტოც გამოვიდა. იმდენი მასალა დამიგროვდა. ახლა ეს რიგრიგობით მივაწევ, დავიწყებ დადებას. ძალიან ისე სულ გადარბენილი დღეები მქონდა რაღაცა იმდენი დღე დამიგროვდა, უბრალოდ რაღაცები გასაზიარებელი თქვენთვის. დავიწყებ ხო დამონტაჟებას და მივაყოლებ და გავალ ბოლოში. პირველი რასაც დინოპარკში შესვლისთანავე დაინახავთ არის უდიდესი, უგრძელესი დინოზავრი, რომელიც განსაკუთრებულად მოგვეწონა დიდებსაც და პატარებსაც. ძალიან გავერთეთ, უამრავი ფოტო გადავიღეთ. შესასვლელში აი ასე დაგუნიშნეს ყველა ხელზე, რაც ერთგვარი საშვია. ნახეთ რა შეასაქმე შეგიძლიათ დღის განმავლობაში, რამდენჯერაც გინდათ დატოვოთ ტერიტორია და შებრძანდეთ ისე უკან, ისე რომ ერთი დადებითი ეგ აქვს. თანხას იხდი მხოლოდ ერთხელ. ჩვენ დიდ ბავშვებსაც ძალიან გვიხარია, მინდა გითხრათ. სამმა მცირეწლოვანმა და ორმა ზრდასრულმა საბოლოო ჯამში გადავიხადეთ 85 ლარი ტერიტორიაზე შესვლისთვის. დანარჩენი შიგნით არსებული ყველა სივრცე არის სრულიად უფასო და არის რამდენიმე სივრცე ზონებად დაყოფილი ძალიან პატარებისთვის, უფრო პატარებისთვის, მოკლედ ყველანაირი გემოვნების და ინტერესების მქონე პატარებისთვის რეალურად არსებობს ადგილები, სადაც შეიძლება გაერთო. მოკლედ ვფიქრობ, რომ კარგად მოვიქეცით, რომ წავედით. ბავშვები შთაბეჭდილებების ქვეშ არიან ნამდვილად. სხვათა შორის დიდებსაც გვიხარია. ნამდვილად. ეს ძალიან დიდია. პატარა ბავშვები ვერთობით. ყველაზე მეტი ბავშვები აი აქ არიან, სადაც ხელის შეხებაც შეუძლიათ და იქით დაჯდომაც შეუძლიათ. დინოზავრები მოძრაობენ, ყველა გამოსცემს სხვადასხვა ხმას და ბავშვებისთვის ახაცნაირი ისეთი საინტერესო გარემო იქმნება. მე და ამაზე ხო უნდა გქონდეს ერთი კაი ფოტო. როგორი მოსტრიკბილებია. მოყოფილი ხარ და? კარგი ხო? კაი არა წამოვედით ხო? საჯარო სივრცეებში საწნელია ხოლმე გადაღება. ზოგადად არ არის რეკომენდებული. სხვა ადამიანები რომ მოხვდნენ კადრში არ არის რეკომენდებული, ამიტომ ცოტა რთულია ხოლმე ესე გადაღება. ძალიან ბევრი რამე წაშლა მომიწევს. ჩამოჭრა. მაგრამ რაღაცა კარგი გამოვიდა მეგონა. არა, მოყოფილები ვართ. ბავშვებს მოეწონა ძალიან არ მეგონა. განსაკუთრებულად ბავშვ მრავალი იყო აი ეს ადგილი, იმიტომ რომ აქ უკვე შეხება შეუძლიათ დინოზავრებთან, ასევე დაჯდომაზე. გიოკი ბედრიერი შემოჯდა, მაგრამ პატარებს შეეშინდათ, მაინც თავი შეიკავეს, არ გარისკეს.
ეს ყველაზე პაწაწუნაა ჯერჯერობით რაც შეგხვდა. კბილებთან ნუ იქნებით ესეთ ამამად გართობა მოინდომა გვანცამ და ესე რომ თლად ეგეთი მაიმუნობაც არ არის საკმაოდ ბასრია ბავშვებო არაფერი მაიმუნოთ ამასობაში ბავშვებმა შენიშნეს კაფემ და რატომღაც ამივეს ერთდროულად საშინლად მოშივდა ესე რომ შეუძლებელი იყო ბავშვების შეკავება და წავედით რომ გვენახა რა გქონდა მენიუში ხედავთ ფასებსაც კაფეს მახლობლად არის ლეთ პაწაწუნებისთვის გამოყოფილი სივრცე, შეგვიძლია მშობლები და დასწრენ, ყავა მიეშვან და ბავშვებმა ითამაშონ. ზონებად არის დაყოფილი და მოკლედ კარგია რა. ასე ცოტა სული მოითქვეს და შემდეგ გაორმაგებული ენერგიით გააგრძელეს გართობა. ისინი ერთობიან და ეს, ხა, ჭამით იქცევს თავს. დათა მარგარისკა ბატუტი ზოგადად არ რისკავს ხოლმე დიდად არ ენდობა როდესაც სხვა ბავშვებიც არიან თავს არ იწუხებს მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო თქვენ პატარებსაც მოეწონებათ და ცოტა გაერთობიან საღამოს კიდევ უფრო კარგია. ნახევარი საათით ადრე გაანათეს. არა და უფრო ლამაზია. ზოგადად 9 საათზე რატომ უნდა იკეტებოდეს? 9 საათამდე მხოლოდ და ზაფხულში მაინც. ამ დროს სუნთქავს ხალხი. აი გავაკეთოთ. გადავიღოთ. გამობრძანდნენ ბატუტებიდან კანც გაწყვეტილები სწორი კბილი ჩემზე სწორი კბილი აი მომისმინე სულის დროა უკვე მე გიგონა რომ ბავშვებს ისე მოეწონებოდა ხოლმე მართლა ვიქორდი? არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან და ბავშვები ცხათა შორის, მაგრამ გონი დიდებს უფრო მოგვეწონა. დიდებს ცოტას გავისეირნებთ. აი, იმდენად კარგად გაერთნენ, რომ ვინანეთ უფრო ადრე რომ არ წამოვედით. დრო გქონდა ალბათ მაქსიმუმ 3 საათამდე, მეტი აღარ. გასვლისას ბავშვები ატყდნენ რომ დოდათ მანქანები უკვე აღარ იყო, სამაგეროდ მოხვდნენ აი აქ. ძალიან გთხოვთ ახლა აქ კომენტარი არ გამაკეთებინოთ. ნუ უბრალოდ ბავშვები ვერ გავაჩუმეთ. თუმცა რაღაც მოიგეს, ახლა თლად ხელცარიელები არ წამოვიდნენ. დაგვა იმეს, გვანჩა. ჯიგარი კაცი იყო, რაღაცა ბაიცა ჩუქა ბავშვს ჩუქეს. და თამაიყა საჩუქარი, მოკლედ რა ლახტი. გამოადგება ბავშვს რაღაცა კუნთებს მოიმაგრებს ის. ეს ამიდგება მოკლედ. ცოტა დედასაც რა ვიცი, რაბეში წაადგება და მე მეცინება ძალიან. მანქანები უნდათ ბავშვებს და ნუ ერთი შეიძლება მაგას დაჯდა პრინციპში ზღარც არაფერია. შვენიერი საღამო გამოგვივიდა. ბოლოს დავასრულოთ. ჩვენი დღევანდელი საღამო, რაღაცა 300 კადრებით. The sun is shining bright like a colorful ეს ასიამოვნო ჰაერია. ასეთი დიდი ენთუზიაზმით მასხარაობა ფოტოებისთვისაც ცვალეს პოზები. აქ უკვე სახლში უბრუნდებოდით და იმდენად კარგი საღამო იყო ბავშვებთან. ყველანაირ ბარტერზე მივდიოდით, რომ ოღონდაც ფეხით ევლოთ, რაც შეიძლება მეტი. მოგეწონათ? კი. კიდე წახვიდოდი? რომელი დინოზავრი მოგეწონა ყველაზე მეტად? ის დიდი რო იყო. მაღალი? ხო. მიწვევი რა, თორემ გაწყვეტილი ვარ ჩვეულებრივად. ბოლოს ბარემ ფასსაც გეტყვით, კი გეცოდინებათ, მაგრამ ვინც არ იცის, რომ გაითვალისწინოთ საორიენტაციოდ, იქნებ წასვლა გსურთ.
ზრდასრულები 20 ლარი ზრდასრულის შესვლა, 3 წლამდე ბავშვები უფასოა, ხოლო 3 წლიდან ზემოთ 15 ლარი. წავიდეთ დასასრულისკენ, აი ასეთი გამოვიდა ჩვენი ერთი საღამო. მადლობა ყველას, ვინც ვიდეოს უყურეთ ბოლომდე. მომდევნო ვლოგამდე.